მოესალმებით დიდი მადლობა ორგანიზებისთვის. მე მინდა მოკლედ გამოეხმაურო პრემიერის დღევანდელ განცხადებებს. მან მოიყვანა ციფრები და ისაუბრა იმის თაობაზე, თუ როგორ გამოჯობესდა ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა. დღეს არის 1 აპრილი და როგორც ჩანს პრემიერმა ეს ტყუილის დღე მიულოცა საქართველოს მოსახლეობას. ტყუილი არის არამხოლოდ ის, რომ მოიყვანო არასწორი რიცხვები, არამედ ტყუილია ისიც, როდესაც არ საუბრობ იმ რიცხვებზე, რომელიც პოლიტიკურად არ გაწყობს. მე გეტყვით 4 რიცხვს და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა როგორია, მიდის გაუმჯობესების გზაზე თუ არის კრიზისის პირად. პირველი, 2014 წლის აგვისტოდან მოყოლებული, უკვე ზედიზედ 7 თვეა კლებულობს ექსპორტი, მათ შორის წელს იანვარ-თებერვალში ექსპორტში გვაქვს 26%-იანი ვარდნა. 2015 წლის იანვარ-თებერვალში ასევე შემცირებული არის იმპორტი. მეორე, საქართველოს 530,000 მოქალაქეს, რომელთა დიდი ნაწილი სავარაუდოდ ახლა მიყურებს და მისნეს, მნიშვნელოვნად გაუძვირდა სესხი. მესამე, ამ ხელისუფლების პირობებში, მას შემდეგაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, საქართველოს ეროვნული ვალუტა ლარი გაუფასურდა 35%. და მეოთხე, 2014 წლის ბოლო კვარტალში, თუ შევადარეთ 2013 წლის ბოლო კვარტალს, საქართველოს ეკონომიკა დოლარში შემცირდა 35 მილიონით. ანუ ჩვენი ქვეყანა გაღარიბდა. რაც მართალია, არის ის, რომ ლარის გაუფასურებამ უფრო იოლი გახადა ბიუჯეტის შევსება, მაგრამ ბევრად უფრო გაართულა საქართველოს მოქალაქეების ცხოვრება. მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და ამ ციფრებზე ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ რეალობაში ერთხარეს დგანან ივანიშვილი, ხარიბაშვილი და ხადური და იმოწმებენ ერთმანეთს და საუბრობენ იმაზე, რომ ქვეყნის ეკონომიკა წინ მიდის, და მეორე მხარეს დგანან რიგითი მოქალაქეები, პედაგოგები, ექიმები, ელიავას ბაზრობის მოვაჭრეები, სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც საკუთარ ჯიბეში და საკუთარ მაცივარში შეხედვით გზნობენ იმ რეალობას, მძიმე რეალობას, რომელიც არის ქვეყანაში შექმნილი. პრემიერის დღევანდელმა განცხადებებმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ ამ მთავრობას არ ესმის ხალხის ხმა, ის სრულად არის მოწყვეტილი რეალობას და ამიტომ გამოსავალი არის ერთი, ეს მთავრობა უნდა წავიდეს. დიდი მადლობა.